մեն մարչիվին փոփեվոդիտ ինգլիշիդա շեցտա սա լիցենզիո տուրների սադաց սակատուլոս երոնում մանակրեպմա մոյպովա ոլիմպիուրի լիցենզիա ես իկո սախիլալա խվերդովի դա ունդա գագվեգձելեբի ամարա տեկսումետ մած շեցտա դա դավրունդիտ սակարտուլոշի իմիս մեր է ջերջերոբի չույն արմի գվիղի է մոնածիլովա չույն նու ռեգուլովնեն մոկրիվեի դիստանցիուրատ դավալեբեպս կանցխայ ծերդիտ դավալեբաս դա ուգզավնի դի ყველა սպորտսմենս դա սաթի տաուտ ყველა ցածալքե դա ემზადებოდა თვითონ სახში და ეხლა უკვე კრივის ფედერაციის დახმარებით ჩვენი პრეზიდენტის დავით ციკლაურის ხელმძღვანელობით ჩვენი ვარჯიშები აღდგება უკვე ჩვენ გავწერეთ როგორც ციკლივით, ესე იგი, 1 აგვისტოს უკვე ვიწყებთ შეკრებას, გვექნება სამი ეტაპი გადაბმულად, ესე იგი, ვიწყებთ ბათუმში პირველი შეკრება იქნება ჩვენი, აი ამ ხელა პაუზის შემდეგ, მე გეგმავთ შემდეგი შეკრება დაგეგმილი რა უკვე გაწერილი არის ეს გვექნება ბაკურიანში და მე მესამე შეკრება გვექნება, ეს ყველაფერი გვექნება მიმდევრობით ზედიზედ პირდაპირ ну да свенеба იქნება паузები ალბათ 8 დღიანი 10 დღიანს გავაკეთებ და მე თბილისში ვაკეთებ კიდო შეიძლება და მე უკვე ველოდებით საერთაშორისო IB-ს და IAB-ს იმგენი ხელმძღვანელობიდან რითი უნდა ვიხელმძღვანელოთ როგორი განახლება მოხდება კალენდარის იმიტომ რომ როცა შეწყდა ოლიმპიური სალიცენზიო ტურნირი გამოგვიცხადა თვითონ მსოფლიო ოლიმპიურმა კომიტეტმა რომ იქ ესტრებოდა ისინი ატარებდნენ უშუალოდ ამ სალიცენზიო ტურნირს რომ გაგძელდებოდა ეს შეჯიბრება რომელიც შეწყვეტი აი სადაც ჩვენ ხომ მივიღეთ ოლიმპიური ლიცენზია ავიღეთ ერთმა მოკრივე ჩვენ 4 მოკრივე სპორტსმენს კიდევ უნდა გაეგზელებია და ამიტომ ჩვენ ველოდებით რომ გაგძელება მოხდეს ამ ტურნირის ნუ ეს მარტო ყველა ქვეყანას ასე იყო ნათქვამი ყველასთვის და ველოდებით ახალ განახლებულ კალენდარს. ჯერჯერობით ყველაფერი შეჩერებული აქვს თვითონ სოფლიო ოლიმპიურ კომიტეტს, რაც კრივს შეეხება. და ამიტომ ჩვენ კიდევ და ჩვენი კრივის ფედერაციის მეშვეობით ჩვენ უკვე ვიწყებთ აქტიურ ფაზაში ამ სპორტსმენების მომზადებას, იმიტომ რომ მოგეხსენებათ, რომ თვითონ კრივი არის ერთ-ერთი ურთულესი სპორტი. და უშუალოდ კონტაქტთან გაქვს საქმე და ამიტომ ჩვენი ძალიან დიდი ხნით და ეს უკვე საკმაოდ დიდი ხანია რომ ჩვენ გაჩერებულები ვართ ეს ძალიან უკან დაგხევს ფაქტიურად შეიძლება ითქვას რომ ცოტა უკვე უკან დახეულებიც ვართ ამით და ამიტომ სასტრაფოდ უნდა დავიწყოთ უკვე ჩვენ ეროვნული ნაკრების მუშაობა სამი შეკრება 14 დღიანი 16 დღიანი შეკრებები გვექნება ზედიზედ და ფაქტიურად 1 აგვისტოდან რომ დავიწყებთ გადავალთ ოქტომბრისთვემდე გვექვიქნებით სულ მუშაობის ფაზაში. დაახლოებით რამდენ მოკრივეზია საუბარი? Ну, ეს უკვე ფინანსებიდან გამომდინარეა, უკვე იქნება, რა თქმა უნდა, იქ ძირითადად წამყვანი სპორტსმენები იქნებიან 22-24 კაცის შემადგენლობით. ცოტა უფრო მეტით ვატარებთ ჩვენ, მაგრამ ეხლა რომ ჩავტეული ყავით ცოტა თანხებთანაც არის ყველაფერი დაკავშირებული, როგორც მოიხსენება, ცოტა ძვირიჯდება ყველაფერი ეს, რომ ჩვენ მივიღოთ ბაზებზე და ყველანაირი პირობები გქონდეს შექმნილი და ამიტომ ამ ეტაპზე ჩვენ დავიწყეთ 22-24 მოკრივეთის შეკრებას. როგორც ჩვენ ეხლა შევგროვდებით 1 აგვისტოს, ჩვენ ყველაფერი უნდა დავიწყოთ ისე ნულიდან. თუ რეკომენდაციებზე და ამ დეტალებს ჩვენ კიდე გავივლით ცალკე, იმიტომ რომ დაგვიბარებენს ყველა ალბათ სპორტის სამინისტროში ან თვითონ ფედერაციაში და თვითონ იქ, ну, რეგულაციები იქნება ჩვენ დაცვა, როგორც არის პირბადეც უნდა დაიცვა, ხო, ვარჯიში შეიძლება, თა თქმა უნდა, ჩვენ პირბადეში ვერ ვარჯიშებ, მაგრამ ყოველ შემთხვევაში სისუფთავის დაცვა, ხელის დაბანა, სპირტით გასვლა, აი ეს სხვადასხვაერის მე მინდა აღვნიშნო, რომ ჩემი სპორტსმენები და ჩემი ეროვნული ნაკრები ისეული და თავს ახლა ინგლისში რო ვიყავით, ჩვენ რომ ჩვენთან ერთად მე მგონი ჩამოფრინდა რაღაცა სტუდენტებს ჰქონდათ ეს კორონავირუსი, მაგრამ ეს ჩემი ბიჭები მე თვითონ გაკვირვებული ვიყავი და ძალიან მოხარული, რომ ძალიან მაგრად ულიდნენ თავს 4 სპორტსმენი მყავს ახალქალაქიდან. ესენი არიან სტეფან შირინიანი, არტურ კომციანი, არჯომ იორდანიანი, არშაკელის ბარიანი. ეს ერთ-ერთი დღეს ჩვენი ეროვნული ნაკრების ძირითადი ბირთვი არიან ეს ბიჭები და ამიტომ რომ ну რაც შეეხება რეგიონებს, მე ხა როგორც ნაკრების მწვრთნელს მირეკავენ პირადი მწვრთნელები
თვითონ სპორტსმენებიც და აქედან გამომდინარე ყველა ვარჯიშობს, იმიტომ რომ ყველა დავალება აქვთ მიცემული ყველა მწვრთნელებს. ჩვენ ინფორმაში არ ვიქნებით, როგორც მარტში ვიყავით, ეს როგორც ორჯერ ორი ოთხია, იმიტომ რომ სანაკრებო მუშაობა და სანაკრებო ვარჯიში სულ სხვა სამყაროა, სულ სხვა მუშაობა. ამიტომ რა თქმა უნდა, ჩვენ აი აქედან გამომდინარე, რომ ჩვენ ახლა სამ ეტაპს გვიკეთებენ, მე იმედი მაქვს, რომ აი ამ სამ ეტაპში ჩვენ უკვე გავუკეთებთ რეაბილიტაციას აი ამ ბიჭებს ყველას, იმიტომ რომ მითხო გააკეთა კრების ფედერაციამ ყველაფერი, რომ აი სამი ეტაპი მაქვს ახლა ჩასმული და ამ სამ ეტაპში მითუმეტეს ისეთი ბიჭები არიან, რომლებიც ჩვენ უკვე აი ამ ბიჭებთან თვითონ კრივის ფედერაციას და მეც როგორც ნაკრების მწვრთნელი უკვე დიდი ხანია მუშაობთ. და ამიტომ ამ ბიჭებს ძალიან საკმაოდ დიდი ეტაპები აქვთ გავლილი და მე იმის იმედი მაქვს, რომ ჩვენ მალე აღდგენას მივიღებთ, აი რა თქმა უნდა ამ სამი ეტაპის მერე. ერთი ეტაპის მერე და ორი ეტაპის მერე არა, და სამი ეტაპის მერე უკვე იმედი მექნება, რომ ამ ბიჭებს ჩვენ უკვე შევძლებთ, შედარებით კარგად რომ იყვნენ. 2020 წელი იყო ოლიმპიური თამაშების წელიწადი. პირველი ყველაზე ცუდი ფაქტორი მარტო კრივისთვის არა და ყველა სპორტის სახეობისთვის, რომ ოლიმპიური თამაშები არ ჩატარდა და გადაიდო 2021 წლისთვის. და პირველი ამოცანა ჩვენი რაც შეეხება შეჯიბრებას, ეს იყო ლონდონის სალიცენზიო ტურნირის დამთავრება, მერე კიდევ ერთი სალიცენზიო ტურნირი გველოდებოდა საფრანგეთში და მერე უკვე მზადდება ოლიმპიური თამაშებისთვის. პირველი გეზი ჩვენი იყო მხოლოდ ეს წლევანდელ წელს და მიზანი და ამოცანა იყო ოლიმპიური თამაშები.